დამოუკიდებელი დეპუტატი ბექა ნაცვლიშვილი აპირებს მიმართოს თბილისის მერიეს, რათა ტაქსის მძღოლები გუშინდელი ჯარიმებისგან გათავისუფლდნენ. ამასთან დაკავშირებით ნაცვლიშვილი პარლამენტის წევრებს შორის ხელმოწერების შეგროვებას გეგმავს. გარდა ამისა, დამოუკიდებელმა დეპუტატმა ტაქსებზე რეკლამების განთავსების პრობლემაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სამურინეებისა და აზარტული თამაშების რეკლამების მანქანაზე განთავსება ტაქსის მძღოლების უმრავლესობისთვის მიუღებელია. შეგახსენებთ, ტაქსებთან მიმართებაში ახალი რეგულაციები 1 ოქტომბერს ამოქმედდა. Თქვენ ხედავთ ხურცელზე, რომ ლიცენზიის მოქმედების ვადა არის 1 ოქტომბერი 2019 წლის. მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრი ტაქსის მძღოლი გუშინ დაჯარიმდა უსამართლოდ. გამომდინარე იქიდან, რომ ორაზროვანი იყო ზოგადად მითითება იმასთან დაკავშირებით, რომ 1 ოქტომბერს იწურებოდა ლიცენზია და ისინი უკვე, მიუხედავად იმისა, რომ აქ ხალსახაწერია, რომ 1 ოქტომბრამდე მათ ჰქონდათ ლიცენზიის სარგებლობის უფლება, ისინი გუშინ დააჯარიმეს. ამიტომ მე ვიწყებ ხელმოწერების შეგროვებას პარლამენტარებს შორის, უნდა მიმართო პრემიერ-მინისტრს, უნდა მიმართო თბილისის მერიას, რომ ეს ადამიანები გუშინდელი ჯარიმებისგან, რომელიც უსამართლოდ იქნა გამოწერილი, გათავისუფლდნენ ამ ჯარიმებიდან.